ეთერში ახალი სამზე საჰაერო იერსერიაში 22 ადამიანი ემსხვერპლა. ჰომში, ჰამასა და დამას პროვინციებში ბაშარ ასადის ძალებმა მეამბოხების პოზიციები ვერტფრენებით დაბომბეს. სირიის არმია რუსული წარმოების მიერ ვადამი 25 ტიპის ვერტფრენს იყენებს. რუსეთის სარდარო საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად აღიარა, რომ მოსკოვის საბრძოლო ვერტფრენებს დამასკოს უგზავნის. სირიაში სამოქალაქო ომის ყველაზე სისხლიანი დღე პარასტევს იყო, შეტაკებების შედეგად 300-მდე ადამიანი დაიღუპა. ეგვიპტეში ჰილარი კლინტონის ორდღიანი ვიზიტი დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ქვეყნის პრეზიდენტს ჩახდება. მოჰამედ მარსი და ჰილარი კლინტონი ეგვიპტეში მიმდინარე მოვლენებს განიხილავენ. შეერთებული შტატები ეგვიპტის არმიას ყოველწლიურად 1,300,000,000 დოლარით ეხმარება. სახელმწიფო მდივნის ვიზიტთან დაკავშირებით ეგვიპტელების აზრი ორად გაიყო. ეგვიპტის ეკონომიკის აღმავლობა შეერთებულ შტატებს არ მოსწონს. ამერიკა ეგვიპტის ეკონომიკას არ ეხმარება. ვაშინგტონის ინტერესში არ შედის, რომ ეგვიპტე წარმატებული იყოს. კლინტონის ვიზიტი ეგვიპტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიკა სურს გაეცნოს ახალი მთავრის გეგმებს და ნდობა გამოუცხადოს. ამასთანავე ეგვიპტი ახლო აღმოსავლეთში წამყვან ქვეყანას წარმოადგენს და ამერიკას ჩვენი ქვეყნის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი აქვს. Юлия Тимошенкос წინააღმდეგ უკრაინის სპეცსამსახურის საიდუმლო ოპერაციის ჩატარებას გეტყვის განცხადებას ექს-პრემიერის ადვოკატი აკეთებს. დამცველის მტრიცებით უახლოეს მომავალში ტიმოშენკოს ხარკოვის ციხეში დააბრუნებენ. პალატიდან კვლავ ციხის საკანში იულია ტიმოშენკოს შეიძლება ხარკოვის საავადმყოფო დაატოვებინონ. ექს-პრემიერის ადვოკატი სერგეი ვლასენკოს განცხადებით ხელისუფლებამ მკურნალობის კურსი შეჩერებას და ტიმოშენკოს გისოსებს მიღმა დაბრუნებას გეკბავს. ხელისუფლებას ტიმოშენკოს პროცესის გაწევის ერთადერთი მიზეზი აქვს. მთავრობა ცდილობს ევროპის ადამიანთა უფლებათა დაცვის სასამართლოში იულია საქმის განხილვა შეფერხდეს. ციხეში ტიმოშენკოს გადაყვანის შემთხვევაში შესაბამისი სამედიცინო მკურნალობა აღარ ჩატარდება. ადვოკატის ბრალდებებს ხარკოვის საავადმყოფოს ადმინისტრაცია უარყოფს. ექიმების განცხადებით ტიმოშენკოს მკურნალობის კურსი გეგმის მიხედვით უტარდება და ამ ეტაპზე ექს-პრემიერის საავადმყოფოდან ციხეში დაბრუნება არ იგეგმება. ტიმოშენკოს საავადმყოფოდან გაწერის შესახებ ერთი სიტყვაც არ უთქვამთ. ეს დაგეგმილი არ არის. ჩვენ ვაგრძელებთ მკურნალობის კურსს იმ გეგმის მიხედვით, რაც ბატონმა ჰამსმა გაგვაცნო სანამ წავიდოდა. ყველაფერი წინასწარ გაწერილია და გეგმის მიხედვით ხორციელდება. თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით იულია ტიმოშენკოს გასულ ოქტომბერს 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. იანუკოვიჩის ხელისუფლება ტიმოშენკოს რუსეთთან ბუნებრივ აირთან დაკავშირებით დადებულ ხელშეკრულებას ედავება. 51 წლის ექს-პრემიერი ბრალდებებს უარყოფს. ტიმოშენკოს პატიმრობა ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში დაგბეს. ნიუ-ჯერსის სამთვალყურო კამერამ უჩვეულო ავარია დააფიქსირა. არაფრთხილ მდგომარეობაში მყოფი მძღოლი ავტომობილი დიდი სიჩქარით მოძრაობდა და დროსაც ჩუქნიშნის წითელ ნიშანზე არ გაჩერდა და ავტომობილს დაეჯახა. შემთხვევის შედეგად ავტომობილი რამდენიმე მეტრ სიმაღლეზე ჰაერში აღმოსდა და ჩუქნიშნის ბოძს დაეჯახა. ავარიის შედეგად არავინ დაშავებულა, დამნაშავე მძღოლი კი პოლიციამ დააპატიმრა. ავიაკატასტროფა საფრანგეთში მცირე ზომის ჭერძოთვით მფრინავი პოპულარულ კურორტ სენტროპესთან ახლოს აეროდრომზე დაშვებას ცდილობდა, რა დროსაც ასაფრენ ბილირსაცდა და კატასტროფა განიცადა. თვითმფრინავის ჩამოვარდნის შედეგად ბორტზე მყოფი სამივე ადამიანი დაიღუპა. ეს თვითმფრინავი შეერთებულ შტატებში შეარეგისტრირებული სამივე დაღუპული ამერიკელია. თვითმფრინავი ასაფრენ ბილირს გაცდა და ტყეში ჩამოვარდა. 24 წლის სერფინგისტი ავსტრალიაში ზვიგენის მსხვერპლი დახტა. 5 მეტრის სიგრძის თეთრი ზვიგენი სერფინგის ზღვის სანაპიროდან 40 მეტრში თავზე ესხადა და დაგლიჯა. მაშველებმა გარდაცვლილის ცხედარს ვერ მიერგნეს. ბოლო 10 თვეში ავსტრალიაში ზვიგენის თავდასხმის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა. გარშემო მხოლოდ სისხლი იყო, არაფერი დარჩა. უზარმაზარი თეთრი ზვიგენი წყალში მოძრაობდა. დაღუპულის გვამთან ახლოს მივედი და სხეულის ნაწილების გამოტანა მინდოდა, მაგრამ ზვიგენი შებსკენ გამოემართა და იძულებული გავხდი უკან გამობრუნებულიყავი. სილვესტერ სტალონეს ვაჟი გარდაცვლილი იპოვეს ჰოლივუდის ვარშავის შვილი 2011 წლის სერგი სტალონე რეჟისორი და მსახიობი იყო. ის ლოს-ანჯელესში საკუთარ სახლში დაიღუპა, ჯერჯერობით უცნობია გარდაცვალების მიზეზი. სიკვდილამდე სერგი სან-დიეგოში კომიტოსთა ფესტივალზე იმყოფებოდა. სერგი სტალონე მამასთან ერთად ცნობილ ფილმ „როკი 5-ში“ იღებდა მონაწილეობას.
დიდი ბრიტანეთის ფლოტის ყველაზე დიდი სამხედრო ხომალდი ლონდონში შევიდა ოლიმპიადასთან დაკავშირებით გაერთიანებულ სამეფოში უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომებია მიღებული. მდინარე თემზაზე ვერტფრენმზიდი გამოჩნდა, რომელიც ოკეანეში ოპერაციების ჩატარებისთვის არის განკუთვნილი. უსაფრთხოების სამსახურთან ერთად ლონდონში დამატებით 3500 სამხედრო მობილიზებული. დიდ ბრიტანეთში შეზღუდვები დაუწესდა სამოქალაქო ავიაციას შეიცვალა ფრენის კურსები. ლონდონის ოლიმპიადა სტარტს 27 ივლისს აიღებს.